კოლხეთის ეროვნული პარკის გოგონათა ბანაკი წარმოადგენს სამდღიან ბანაკს, რომლის მიზანია დაეხმაროს გოგონებს ფოთის მასშტაბით ისწავლონ მეტი საველე აქტივობებისა და უსაფრთხოების შესახებ. ბანაკი ბინას ფოთში, კოლხეთის ეროვნული პარკის ადმინისტრაციის ეზოში დაიდებს. გოგონათა ბანაკის ფარგლებში მონაწილეები პარკის ტერიტორიაზე 3 დღისა და 2 ღამის განმავლობაში იქნებიან. შეისწავლიან აქტივობებს, რომლებიც უკავშირდება ბუნებაში თვითდამკვიდრებისა და თვითგადარჩენისათვის საჭირო უნარებს, საჭმლის მომზადებას საველე პირობებში, ლიდერობასა და გადაწყვეტილების მიღებას, პირველ რიგში კი პირველადი დახმარების აღმოჩენას. კოლხეთის ეროვნული პარკი გაძლევს შესაძლებლობას პირველად ფოთის მასშტაბით გოგონებს 15-დან 17 წლამდე მიიღონ მონაწილეობა ჩვენს გოგონათა ბანაკში, რომელიც უკავშირდება საველე პირობებში თვითდამკვიდრებისა და თვითგადარჩენის უნარჩვევების შესწავლას. ასევე იგეგმება უამრავი აქტივობა ბანაკთან დაკავშირებით. ბევრი აქტივობა იგეგმება ბანაკის ფარგლებში, მაგალითად სპორტული თევზაობა, ასევე ისინი შეისწავლიან მონაწილეები შეისწავლიან საველე პირობებში საკვების მომზადებას. მოწვეული ექიმი გაესაუბრება მათ პირველადი დახმარების მნიშვნელობის შესახებ და ასევე ასწავლის თუ როგორ უნდა გაუწიონ ადამიანს საჭიროების შემთხვევაში პირველადი დახმარებამ. ველოდებით შემოსული არის ამ ეტაპზე 25 აპლიკაცია. ველოდებით პრინციპში აპლიკაციების მიღება შეწყვეტილია. ეხა უკვე გადარჩევის ეტაპზე ვიმყოფებით 23 ივნისისთვის. მონაწილეთა სია შეჯერებული გვექნება და დაუკავშირდებით მათ აუცილებლად. My name is Randy Dayton. I am a Peace Corps volunteer here in Georgia. კოლხეთის ეროვნულ პარკში მოქმედებს მშვიდობის კორპუსის მოხალისეს ფარგლებში. აქ მუშაობ მარკეტინგსა და სოციალურ პროექტებზე. ასევე ჩემი წვლილი შემაქვს კოლხეთის ეროვნული პარკის განვითარებაში. მშვიდობის კორპუსი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც მსგავსი ტიპის პროექტებს ეხმარება. მოცემული პროექტის ფარგლებში გოგონათა ბანაკი კოლხეთის ეროვნულ პარკში 27 ივნისს გაეხსნება. მე დავეხმარები ბავშვებს საველე პირობებში საჭმლის მომზადებაში, ასევე გაემართება სხვადასხვა სახის ტრენინგები. მომავალი წლისთვის კოლხეთის ეროვნულ პარკში გოგონათა და ჭაბუკთა ერთობლივი ბანაკის გახსნა იგეგმება.